რობოტი უნდა შეუკვეთო მეგობრებო რა, მეტი სხვა გზა ვეღარ ვიპოვე ვერაფრის. აბა ვკითხოთ ბავშვებს. ბავშვებო, რობოტი შეუკვეთოთ? არა. რატო? შეუკვეთოთ რობოტი? არა. ვფაგონდეს. რატო შეუკვეთოთ? კი, შეუკვეთოთ. არა. აბა ამას ვინ დაალაგებს ახლა რაც გააკეთეთ აქ? ეს იგი შეუკვეთო რობოტი, ხო? არა, მე არაფერი არ გამიკეთებია. აბა რა არის ეს? ავდექი და დამხვდა ესე არეული დარეული. ესე შეიძლება? მაგრამ მე არაფერი არ გამიკეთებია. აი, ეხლა გიყურებთ მაყურებელი, გიყურებთ თქვენ. ლაივში ვარ. მე უნდა შეუკვეთო რობოტი. გინდათ რომ შეუკვეთო რობოტი? რატო არ გინდათ რომ შეუკვეთო რობოტი? ესეთი რაღაცები ყოველდღე რო ხდება. თქვენ ალაგებთ მერე? მე უნდა ავალაგო, ხო? რა ბახში? სახში? აქ არ არის. და რა ვქნა ახლა? ყოველდღე მე ვალაგო ესე? არა. მოკლედ რობოტი უნდა შეუკვეთო რა, სხვანაირად არ გამოდის. რატო არ შეუკვეთო რა? გეშინიათ რობოტის? რატო ურევთ? რატო ურევთ სახლს? აი ნახე რა სკავს იქ. რა არის ეს? რა არის ეს? ყველაფერი ყრია აქ, ნახეთ, ნახეთ. და ახლა მე უნდა დავდგე და ვალაგო? ჰა? თქვენ გონიათ სა? თქვენ გონიათ სასიხარულოა ეს ამბავი? ჰა? აი, მაშინ იოანე და მარიამი აალაგებენ ყოველ. არა. მე არა. გადაწყდა. იოანე და მარიამი აალაგებენ ყოველ. არა. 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 რატომ? მე დავდო. აბა რო ურევ? ცოდო არ ვარ მე რო ვალაგო ყოველ დღე? ჰა? აბა ვიშეც ყავთ სამი შვილი, ერთ ასაკში შვილი. რა ხდება თქვენთან? გამიზიარეთ. ესე იგი ყოველ დღე ერთი და იგივე სკეთება ხალხო. გასაგიჟებელია. მოიცა, არა, ეგრე კი არ არის. ეგრე კი არ არის, რომ სუნთლა თუ საქმური ვარ და მარტო ვლაპარაკო მომლაი. რატოა ცუდი დედა? აბა მითხარი? რატოა ცუდი დედა? მითხარი, აბა. რატო ვარ ცუდი? იმიტომ არ არის პასუხი. იმიტომ რა პასუხია, აბა მითხარი? არა. نيكოლოს. რა არის, რა პასუხია ცუდი დედა? ეს მასწორდა უნდა. ცუდი? ხახო. თქვენ რას აკეთებთ ხოლმე? მართალი გითხრათ, სულაც არ მინდა ახლა ვიღაცა დამლაგებლის დაქირავება რა, იმიტომ რომ ღმერთმა იცის ეს ხალხი რამდენად, მოკლედ ერთი სიტყვით, სამი შვილის ხელში ნორმალურად რო ადგე და დალაგებული სახლი დაგხვდეს, არ გამოდის რა. არ გამოდის. თქვენ როგორ უმკლავდებით ამ ყველაფერს? მე მაგალითად არ შემიძლია ეს ყოველ დღე ერთი და იგივე სკეთება. გადავყავარ ჭკუიდან. ხო და ჭკუიდან რო არ გადავიდე, რაღაცა უნდა მოვიფიქრო, არ ვიცი რა მოვიფიქრო. აბა თქვენ რას მირჩევთ? ერთხელ ფსიქოლოგს ვეუბნები, რომ მეთქვი, აი ეს რაღაცეები თქო რა, მაშინ კიდე 2 წლის წინ, 3 წლის წინ რა იქნებოდა რა, ერთი წუთით აზ ესე იგი
უთხარი რომ მეთქი აი აქ თავში მეთქი მოდის და მოდის აზრები მე მჭირდება 10 ხელი რომ მქონდეს 10 ხელი იმიტომ რომ 10ვე ხელი სხვა რაღაცას გავაკეთებდი ესე არ არის რომ ინდ რაღაცე ზაკეთებ და კარგად გრძნობ თან ხო და არ გამოვა მეთქი რა ესე თქო რა მეთქი შანსი არ არის მე არა ვარ მეთქი ის ადამიანი რომელიც სახში ზის და კომპლექს ძლის და ჭერში აწყო ხო და ეხლა მეუბნება ესეთ რაღაცას რა რომ როგორ გინდაო მარშო აბაო რო შექმენი ოჯახიო და სამი შვილი რო გააჩინეო გააჩინეო ხო ეხლა რა გინდაო რომ ისე რა ქვია მოიშორო ეს პასუხისგებლობა თავიდანო რა მაგარი ფსიქოლოგია ხო აზეხართ რა ხო დაჯექიო და უნდა გააკეთო შენი საქმეო აუ მოკლედ მეთქი ახლა ამ კაცს თხლი შეერთი რა ხუმრობით რა თქმა უნდა ხო და მოკლედ ქალებო რომლებიც სამი შვილის დედა ხართ არ მიხვიდეთ კაც ფსიქოლოგთან თორე დაგიწყებთ მორალის კითხვას რომ ესე უნდა გააკეთო და ისე უნდა გააკეთო მე წამოვედი სახში და ჩემს ქმარს ვეუბნები რომ აუ მეთქი ესე და ესე და ჩემმა ქმარმა უფრო კარგად დამარიგა ვიდრე ფსიქოლოგმა მაგრამ იმ ფსიქოლოგს 100 ლარი გადაუხადე და ჩემ ქმარს მადლობა წარმოუხადე აა ესე ხდება ხოლმე ხალხო ესე წავედით ისე საერთოდ ფსიქოლოგი არ სჭირდება ადამიანს. საქართველოში ფსიქოლოგები არ გვყავს ჩვენ კარგი. რამდენიმე 1-2 თუ გაგიმართლა ისიც. ხო და აი ხა მე როგორ ვაგვარებ ხოლმე ამ საკითხს რა. სულ თავიდან რო დაიწყო ეს ყველაფერი რომ ალეს ფონ ფონეან ალეს ფონ ფონეან einpacken auspacken einpacken auspacken alles von vorne an ეხლა გერმანელები გაიგებდნენ ქართველებს გადაგითარგმით ყველაფერი ისევ თავიდან უნდა დაიწყო ისევ ახლიდან უნდა დაიწყო ერთი და იგივე ისევ ერთი და იგივე სათამაშო აგდია ერთი და იგივე ადგილზე ისევ ერთი და იგივე მაიკა აგდია უნდა აიღო დაიგუზო აიღო ჩადო აიღო აიღო დადო აიღო მიალაგო ისევ მეორე დღეს იგივე და როგორ გავუმკლავდი ამ საკითხს? მე პირადად როგორ ვიყავი აღზრდილი იცი რომ აი 7 წლის არ რომ შევიქმენ დედა ჩემის მონა გავხდი. იქ ლოგინები დაალაგე, ისა გამოხვეტე, დაწმინდე, ისქენი და მოკლედ ბავშვობა დამავიწყდა გარეთ რომ ბავშვები თამაშობდნენ, სახლში მონად გარდავიქმნენ. ხო და ესე გავიზარდე რა ხალხო რომ უნდა იყოს ყველაფერი დაალაგებული, ყველაფერი ორ წესრიგში. სხვა კი არაკეთებს ამას, შენ აკეთებ ამას გესმის და საბოლოო ჯამში ესე იგი შანსი არ იყო რაღაც მომხდარიყო ჩემს ცხოვრებაში, რომ აი მაგალითად დამჯდარიყავ, სასწავლი მქონდა, ხო? სასწავლი თუ მქონდა და სახლი არეული იყო, შანსი არ იყო. მე ვერ ვისწავლიდი ვერაფერს, ა? უნდა დამელაგებინა ჯერ და მე უნდა დამჯდარიყავი და მესწავლა და დამეწერა და ის გამეკეთებინა და ეს გამეკეთებინა და მოკლედ და მოკლედ რა. ამასობაში გავიდა 31 წელი. 31 წლის ასაკში გადავწყვიტე რომ მე თქვი აჰა ეხლა შვილები მინდა რაღაცა და გამიჩნდა შვილები. შვილებიო. კინაღამ გადავედი ჭკუიდან ხალხო რა. ერთი და იგივე. აიღე დადე და საბოლოო ჯამში აი სუკივილამდე რომ მივედი დაჯექი და ვფიქრო რა უნდა გავაკეთო ან გავგიჟდები ან კიდე რაღაცა უნდა მოვიფიქრო რა ხო და მოვიდა აზრი ეს ყველაფერი ქაოსი ქაოსის ატანაც მადლია ხალხო
როდესაც ქაოსი არგანებებს თავს, ეს არის ქაოსი. ქაოსი არის დემონი, რომელიც პირდაპირ შო ჩაგიჭირა და ან გაგაგიჟებს, ან კიდე რაღაცა უნდა მოუარო ამ ქაოსს რა. ვეფიქრე ბევრი რა, რომ მე ამას ვერ შევცვლი. ეს ვითარება არ იცვლება. შანსი არ არის აქ რამე შევცვალო, მე რაც არ უნდა თავდაყირა დავდგე. ამიტომ მე თვითონ უნდა შევიცვალო. და რაზე უნდა შევიცვალო, იცით? ავდექი და მაგის დედაც ვატირე მეთქი რა. როგორც არის იქ იგდო, ეგდოს ეგრე. თავისით ალაგდება, მე ვთქვი რა. და თუ არ ალაგდება, ამის დედაც ვატირე მეთქი რა. იყოს იქ. მერე რა. და აი ამ პროცესში ვარ რა, რომ ქაოს უკვე ისა აქცეპტირებას უკეთებ. ვიღებ ქაოს რა, რომ აი ქაოსი არ არის ცუდი, ვთქვათ. რომ შენ რო ადგები დილით, დალაგებული და ის კერნო ის ფსიქოზია ეს ხალხო. ყველაფერი დალაგებული და ყველაფერი თავის ადგილზე რომ უნდა იყოს და ის ჭიქა ესე რომ უნდა, ეს არის ფსიქოზი. ფსიქოზიდან თუ არ გამოხვედი როგორც, აი ახალგაზრდა ოჯახები ახლა ვინც იქნებით რა? ქალი რომელიც ჯერ არ იცის რას ნიშნავს ბავშვების სკოლა რა და რო უცბად აანალიზებს რომ ეს რა გავაკეთე. ეს რა გავაკეთე და მოკლედ ერთი სიტყვით იწყებ შენი თავის გარდაქმნას. მაგალითად, შენ კი აღარ დაძევს ამ ყველაფერს და ალაგებ და იმაშობი და იმაშობ. იღებ ისე როგორც არის. ისე როგორც ეწყობა, ისე როგორც ქაოსი ჩნდება, ისე როგორც ვიღაცა აჩენს ამ ქაოს, იღებ ისეც ვითარებას როგორ ვითარებაშიც ხარ რა. მაგრამ ეს გიქმნის პრობლემებს რაზე, ნახეთ? აქ უკვე ეწება. დედა არის სახში, დედა მთილი არის სახში, мама მთილი არის სახში, мама არის სახში, და არის სახში, ბიძა არის სახში, ვინ არის სახში? ამ ადამიანებს, ეხლა ამ ადამიანების ფსიქოზზე გაქვს ამუშაო, რომ იმ ადამიანების ფსიქოზში რაც არის, რომ აი ყველაფერი თავის ადგილზე უნდა იყოს დალაგებული. ეხლა იმათ უნდა მოუარო და უთხრა, რომ იცი რა, დაიკიდეთ რა ხალხო რა, თავისით ალაგდება. რატომ ღაზ უცვათ ეხლა მთელი გარე სამყარო? შენ უკვე ნახე რა გააკეთე? შენ ბედნიერი ხარ, უკვე მიიღე ის ყველაფერი, მიმღებლობა გააქვს უკვე ქაოსის მიმართ. ეხლა სხვები გიქნენ პრობლემას რა. აი რა ზარმაცი, აი ის რა არის, აი ის არალაგებს, არ იმაშო. თქვენი დედაც ვატირე, მე ვთქვი რა. თუ ძალიან მაგრა გინდა და ადექი და თქვენ თვითონ დაალაგეთ რა. ხო და აი, ზუსტად ეგ არის რა, თუ სხვას განიკითხავ, შენ, ან თუ შენ განიკითხავ, განგიკითხავ, შენ ფეხსაცმელებში უნდა ჩასვა ის, შენ ცხოვრება უნდა შესთავაზო და უთხრი, კი ბატონო, გინდა ძალიან მაგრად, მოდი, მოდი აბა ერთი, მოდი, რასაც მოითხოვ ჩემგან, ის გააკეთე აბა ერთი, როგორ მოგეწონება. რაღაცა მომენტში რა, ეს ადამიანები გაკაჩავენ და შემდეგ თვითონაც იგივე ტრანსფორმაცია მოხდება მათშიც, რაშიც შენ ტრანსფორმაცია განიცადე რა. ხო და მარტო სახლის ქაოსი კი არ არის ეს. აი ეს სახელმწიფოში აქ რო ჩამოვედი და მე ვთქვი ეს რა ძღნერში ხართ ხალხო. ეს საქართველოში რო ძღნერიდევს ყველგან და თქვენ პამადიანი და ბუტოქსიანი იმეებით დადიხართ რა ქვია სახელმწიფოში. ეს რანაირი ხალხი ხართ მე ვთქვი? ეს რა არის? რა სახელმწიფოში ჩამოვედი? ეს სად გავიჩითე რა და ხო და ეხლა აი თუ მაგარი არ ვიყო ის განსაცდელები რაც მე მაქვს, აი ამ სოფელი იქნება, ქალაქი იქნება თუ ქვეყნის მასშტაბით, თქვენ არ ჩაქვსოთ მაგ განსაცდელში რა, აი ჩემს ფეხსაცმელებში ჩაქვსოთ, იცოდე რა. და მე კი აღარ ვიდარდებ, თქვენი დარდებთ აცი. ლილი ასია თამარ, ჩემი გოგოც სამი შვილი ყავს და ზუსტად ასეთ დღეშია, ხო? ნუ ესე შენ თუ არ გაქვს მიმღებლობა, შენ თუ ამას ვერ გამოიმუშავებ შენს თავში, რომ მიმღებლობა კონდეს, ის რაც ხდება სამი შვილის ხელში, შენ საგიჟეთ შენ გარანტირებული გაქვს ადგილი რა. გეუბნები რა. ასევია ქვეყნის მასშტაბით. თუ შენ ქვეყნის მასშტაბით იმას არ აღიარებ, რაც ხდება, რომ ის ნორმალურია და ის ისე უნდა ხდებოდეს, როგორც ხდება, საგიჟეთში გარანტირებული გაქვს ბილეთი რა. ხო და ამიტომ ჩემო
გამოუცდელო და უძვირფასესო და რა ვიცი უიაფესო და უტვინოესო და უჭკვიანესო ხალხო. ნებისმიერი თქვენგანი განკითხვაზე აღარ არის საქმე რა, აი სიბნელეზია საქმე, სიბნელე რო ვერ ხედა. ვიღაცამ წერს იმ დღეს, რომ იმ დღეს კი არა და ეხა დღეს წავიკითხე კომენტარი. ილუშას კანტორა ქალისაგან სირცხვილია ეს სიტყვა. არ უნდა გამოდიოდეს, შენი დედაც იქვე მივჩენჩე თუ გინდა რა. სირცხვილი ჩემი სიტყვა არის ილიას კანტორას რო ვიძახი და ილიან დედა რო დედასო რო გიტყნავს ილია, ის ხომ არ არის სირცხვილი, ხო? ხო. წინ რომ არის წინ რომ დააყენებს ნათლულს და ფეხზე დაიკიდებს ზაღლად არ ჩააგდებს, ის ხომ რას ლაპარაკობ? არ არის სირცხვილი. ის ჩვეულებრივი მომენტია. მე თუ თქვი რომ ილიას კანტორა უწოდე ილიას საქათმეს, ეგ სირცხვილია თურმე თქვენ დედაატირებულ ლაფითქებულებო, თქვენ მიჩენჩილ მოჩენჩილებო. ხო და ვიღაცა ჩემი უწმაწორი სიტყვები არ მოსწონს. ბიჭო, ჩემი უწმაწორი სიტყვები თუ არ მოგწონს, სახელმწიფოს ის რაღაცა, რასაც გიკეთებს, ეგ შენი ილიას კანტორა და ილიას მეორე კანტორა პარლამენტი, პარლამენტში ვინც არის შეყრილი, ის ხომ მოგწონს? ჩემს წინააღმდეგ რომ ძალიან მაგარი ტიპი ხარ, წადი და იმათევე წინააღმდეგ იყავი და რამე მაინც გაახერხე, შე დებილო შენ მართლა რა. ხო და მეგობრებო, იგივეა რა, ეს არის საბავშვო ბაღი. საქართველო არის საბავშვო ბაღი. არიციან რას აიქმან, ძალიან კარგი სიტყვები აქვს ქრისტეს ნათქვამი. ჯვარზე ეკიდა კაცი და ამბობდა არიციან რას აიქმან. აი აქ მინდა ვკითხო ქრისტეს რა. ამათმა თუ არიციან რას აიქმან, შენ თუ იცოდი რას აიქმნ. რა გინდოდა? რას შესწირი ამ ხალხს თავი? გეკითხები ქრისტე, მიპასუხე რა, რის თვის შესწირო რომ ერთი და იგივეში იყვნენ, მძღნერში იჯდნენ და არასდროს არ ისწავლონ რას აიქმან? ალბათ ერთი ძალიან მაგარი რაღაც დარიგება მომცა ეხლა ამ ბოლო დროს მეგობარმა რა. როდესაც მოდიხარ დედამიწაზე და სული როდესაც ითხოს რომ დედამიწაზე ჩამოვიდეს, ღმერთი გაფრთხილებს. არ წახვიდე, თორე მოკვდები. ხო და აი ამ სიტყვებმა იცი როგორ მიშველა? არ წახვიდე, თორე მოკვდები, გესმის? აი გაფრთხილებს პირდაპირ, რომ შანსი არ აქვს ამ დედამიწაზე რომ ჩამოხვიდე, რაც არ უნდა სუფთასული იყო, თუნდაც ქრისტე იყო, ხო? შანსი არ აქვს გადარჩენის. შენ ხარ განწირული, ჩამოდიხარ? კი, შეიძლება შენი სულის ამბიცია გააქვს ის რომ იგი რაღაც ინატლე შეიტანო და რაღაც საუცხო რაღაცები მოახდინო და უცხო პლანეტელები ჩამოიყვანო და სინატლე ამოხეთქო და ნინო წმინდა ნინოსავი რაღაც არმაზის კერპები დაანგრი, მაგრამ არ წახვიდე, თორე მოკვდები ნიშნავს იმას, რომ მართლა სიკვდილგან წირულია სუფთა სული ამ დედამიწაზე რო ჩამოდის. შანსი არ აქვს შენ რაიმე სიკეთის შეცვლის რა. ამიტომ წმინდანები სრულად აღარ ტვირთავენ თავის ჰიპოსტას ამ დედამიწაზე. იმიტომ რომ ისინი მიხვდნენ, გეშები ხო არ არიან ამ დედამიწაზე. სრული ჰიპოსტაზე ჩამოტვირთონ აი აქ ამ სამყაროში რა. რაღაცა ნაწილი, სამშვინელის ნაწილი 30%-ს კი გამოუშვებენ ხოლმე, მაგრამ სრული ჰიპოსტაზები აქ აღარ ჩამოდიან რა. ეხლა სრული ჰიპოსტაზი რას ნიშნავს? თუნდაც აი მაგალითად ქრისტე იყო სრული ჰიპოსტაზი სული წმინდის და მამის, ხო? მამის, მაგრამ მამის ჰიპოსტაზი არ ჩამოტვირთულა აქ. ანუ მამამ ქრისტეს უთხრა რომ ერთადერთი რაზეც ზალაუფლება არ მოვაპოვებინე, ეს არის მე ვარო რა, მამამ უთხრა ძეს. ესე იგი გამოდის რომ სული წმინდა და სული წმინდის ჰიპოსტაზი, ხო, ჩამოიტვირთა
ქრისტეში, მაგრამ მამის ჰიპოსტაზი არ ჩამოიტვირთა. მამის ჰიპოსტაზი გიჟი იქნებოდა, რომ ამ დედამიწაზე ჩამოტვირთულიყო რა, თვითონ აიტაცა მერე გზაში. არ მაქვს დრო ეხლა. მარინუს! მე სტუმარი მოგვიდა. ხო და მოკლედ ერთი სიტყვით, მარინუს! Marinus! Gast ist da vor der Tür. Du weißt schon. Khoda megobrebo. Khoda megobrebo mogwiqebs ra am qualafris akseptireba. Anu migeba. Am qualafris migeba mogwiqebs. Ise rogorts aris ra. Chatsi ara gvaqs khona irat. ჩვენ განწირულები ვართ, როდესაც ამ დედამიწაზე ჩამოვდივართ, ქაოსის და სატანის ხელში ვიყოთ მოქცეული რა, როგორც მარიონეტები ისე. შეიძლება მარიონეტებად ვერ დაგვეუფლონ და ვერ დაგვიმორჩილონ რა, მაგრამ ისინი მაინც ითამაშებენ თავის თამაშს. შენ როგორც ესეთი რაღაც, აი ქრისტეს ნიერი ადამიანი, ერთადერთი რაღაც გზა გაქვს, მხოლოდ ჯვარცმაზე წახვიდე და აქედან მოტყდე რა. აი ამ დედამიწიდან მოტყდე. იმიტომ რომ შანსი არა გაქვს შენ, რომ აქ ვინმეს რამე უშველო, ხალხო. გესმით? ეს მე გავაცნობიერე გუშინ რა. მე გუშინ გავაცნობიერე და კიდევ კარგი რომ დროულად გავაცნობიერე. ამიტომ შენ თუ გინდა რომ საერთოდ ქრისტეს დაემსგავსო, იცხოვრე შენი ცხოვრებით რა. ეს არის ერთადერთი შენი გადამრჩენელი ქმედება, რაც კი ამ დედამიწაზე შეგიძლია გააკეთო რა. გესმით? ხო და თუ ამას არ გააკეთებსო, განწირული ხარ შენ. განწირული ხარ მარიონეტად ყოფნის რა. მარიონეტი ხარ. ვсё. თამაშობ იმ თამაშს, რითიც თამაშობს ეს ამხელა რაღაც, რა ვიცი რა, სატანაც არ ქვია, სატანაც აგერ, სატანაც უკვე უფრო უკეთესი ყოფილა ვიდრე ისინი მღვდლები რა, და ეს სამღვდელოება რა. პრინციპში სამღვდელოება და რელიგია არის სატანაზე უფრო დიდი დემონი რა. ესე გამოდის. გეუბნებით. ეხლა ვიღაცები იტყვიან, მოკლედ რა, ყოველას თავისი აზრი აქვს. გუშინ თუ არ ფიქრობდე მაგას, რა, თუ ადამიანი ამ ყველაფერს გაიაზრებს და ამტანი ვერ არის, შეიძლება თავი გაუსკდეს. იცი რა დაემართება, აი რაღაცა იმაში რო არის, მასკაში რო არის, ხო იცით, მასკა რო არის ფილმი. მოიცა მაგას რა ქვია ქართულად. მასკას რო იკეთებს, მწვანე მასკას და რო გარდაიქმნება რაღაცა მწვანე ადამიანად. ჯიმ კერი რო თამაშობს. მასკა ხო? მასკა, მე მგონი ეგრე ქვია. ხო და აი ამ მომენტში რაღაცები იმართება, ხო იცი ეს თავის განაობა და ესეთი რაღაცა. აი ეგეთი რაღაცა ხდება შენში რა. თუ შენ გაიაზრი აქ რა ხდება ამ დედამიწაზე და რო ვერაფერს ვერ შანსი არა გაქვს, ვერაფერს ვერ აკეთებს. შანსი უნდა გასკდე. ნიღავი ხო? უნდა გასკდე ხალხო. შენ თუ ამტანი ვერ გახდი, შენ გასკდები, всё, შანსი. იმიტომ არის იმაში სახარებაში წერია, რომ იუდა, როდესაც გაყიდა, ნუ იუდას გეგმები აზრზე ხართ, იუდას გეგმები იყო ის, რომ ქრისტეს მაინც ვერაფერს ვერ უზავენ, ეს 30 ვერცხლს აიღებს, წამოვა მერე თავის საძმოს, ანუ ქრისტეს ჯგუფს. ამითი რაღაცა მიწას უყიდის და იქ ხო იქ იყო იუდას საგონებელი, ეგ იყო რომ შემოსავალი არ ქონდათ და რაღაცით ხო უნდა ერჩინა ამ ჯგუფსავი და სულ ამაზე ფიქრობდა ეს ტიპი რა და თან იცოდა რომ ქრისტეს ვერავინ ვერაფერს ვერ უსავს და მოკლედ ერთი სიტყვით ამ იუდამ რომ თავის ილუზიებში ნახა რომ დაიმსხრო მთლიანად ეს ილუზიები და არც ეს 30 ვერცხლი ამედღირს და არც თავისი ის მოსაზრებები რომ რასაც ფიქრობდა ის არ მოხდა, ვიღაცას გონია რომ გაყიდა, მაგრამ ნამდვილაში მაგან სხვა რაღაცა გეგმების გამო, კეთილი გეგმების გამო ესეთი უაზრობა გააკეთა და აი ეს რო გაითა, რო გაიაზრა ეს იუდამ, აი ვეღარ აიტანა და გასკდა. ჩამოვარდა ხიდან და გასკდა მისი სხეულიო, ესე წერია რა. და ეხლა მესმის რას ნიშნავს გასკდომა? გასკდომა ნიშნავს იმას, რომ აი
შინაგანად ვერა, აი ყელი ხო ჩამოიკიდა თავი რა და ხემაც ვერ გაუძა ჩამოვარდა რა. ჩამოვარდა, ან ვარ მოკვდა ეს ტიპი რა და მოლო საბოლოოდ რო არ მოკვდა, ვეღარ აიტანა ეს სიცოცხლე და გასკდა, ვერ აიტანა. ატანის მომენტი ვეღარ გაკაჩა იუდამ, გესმით? ხო და ეს საერთოდ სხვა ცნობიერებაა, ვიდრე ის, რომ იუდამ თავი ჩამოიხშა. აი ეს ხალხო, აი გეუბნებით რა, როგორც ყველა ადამიანმა თავისნაირი ქრისტე შექმნა, ისე ყველა ადამიანმა თავისნაირი იუდა შექმნა რა. ი როგორ თავისნაირი, ნახე, თავისი ცნობიერების შესაბამისად შექმნა ქრისტეც და იუდაც და ყველა ის კაიაფაც და ის ვითარება. ყველა ადამიანმა თავისი ვითარება შექმნა. და ყველა ადამიანის სამყარო არის ის, რომ აი მე ესე ვხედავ იუდას, მე ესე ვხედავ ქრისტეს, მე ესე ვხედავ მაგდალენას და საბოლოო ჯამში რელიგიის წარმომადგენლები შეიკრიბნენ ვიღაცაც მინდა მამებიო, ვითომ და ამ წმინდა მამებმა ბეჭედი დაარტყეს, რომ არა, თქვენი აზრი არ არის მნიშვნელოვანი, თქვენ ვერ ხართ და ვერ აზროვნებთ, ჩვენ რასაც ვიტყვით, ისე იქნება. და დაგვიდეს იქ შტემპელით უკვე მოცემული ფაფა, რომ აი ეს ფაფა ვთქვლიფოთ რა, მართლა გეუბნებით, და აი ეს ფაფა შენ თუ სხვა აზრი გაგიჩნდა, არა გაგუფლება თქვლიფო. შენ უნდა თქვლიფო მარტო მაგათი გაკეთებული ფაფა. გესმით? გასკდა ნიშნავს იმას, რომ ვერ აიტანა. დაუსკდა მთლიანად, გასკდა. დაიფლითა. და ეს დაფლეთვა გადატანით იმ ნიშნულობით, რას ნიშნავს, იცით? აი გუშინ მე რასაც განვიცდიდი იმას რა, მე რომ არ მქონდეს იმის ნებისყოფა, რომ ამტანი ვიყო, გავსკდებოდი რა, დედასფიცა ვარ თუ ეგრე არ ყოფილიყო რა. გავსკდებოდი რანაირად, იცი, რომ ვერ ავიტანდი ამ ყველაფერს. ვეღარ ავიტანდი. თქვენ თუ გქონიათ ესეთი მომენტი, რომ უსამართლობას უყურებ, ვერ იტანდათ, ან ვერაფერს ვერ აკეთებ. მე მაქვს ბავშვობაში ეს მომენტი გავლელი და ეხა ხვდები რატომაც რა. როდესაც გერმანიაში მივდიოდი სკოლაში, ესე იგი 6-7-ის ნახევარზე უნდა გაგვეღვიძა და ეს 7-ის ნახევარზე მე გავსულიყავით ადრე სკოლიდან რა, არანორმალური ისენი იყო, 800-ზე იწყებოდა სკოლა. და როდესაც უკან ვბრუნდებოდით გაჩერებაზე, როცა ვიდეკით, ხო? ცოცხალი კი არ დარჩა, გასკდა, დასკდა, დაიფლითა. ხო და გაჩერებაზე, როცა ჩერდებოდით, ხო? რომ მივდიოდით უკვე უკან, ავტობუსით დავდიოდით სკოლაში. აქ იყო მთელი სკოლა იყო, უკვე მთელი სკოლა ელოდებოდა და წარმოიდგინეთ, რამდენი წლის ვიყავი? 8 წლის ვიყავი, მაშინ თუ 9 წლის. და 9 წლის მე ვიყავი და ჩემი ძმა იყო 10 წლის თუ რაღაცა ეგრე. ან 8 წლის მე ვიყავი და 9 წლის ჩემი ძმა რა და ეს მთელი სკოლის ბავშვები რომ დაგვესეოდნენ ჩვენ, აი ორნი ვიყავით მე და ჩემი ძმა, რატომღაც ჩვენ გადაგვეკიდნენ რა. დაგვესეოდნენ ეს მთელი გაბოროტებული ბავშვები და ქცემდნენ. და მე რომ ცემდნენ, ხო? ჩემი ძმა რა თქმა უნდა იმ მდგომარეობაში მიცავდა. ეხა ერთი ადამიანი როგორ უნდა გამკლავებოდა ამხელა ჯორებს, თან გერმანელები რამხელები არიან, მაინც და მაინც გერმანელი ქვარი ვიყავს, ხო? მაგრამ აი მე რო ვიდექი და ამ ვითარებას ვუყურებ და არ კაცი შვილი ჩვენ არ გვიცავდა რა და რო ვერაფერს ვერ აკეთებ და აი რო უყურებ ამ უსამართლობას და კინა შეიძლება გასკდი ამ დროს რა, მაგრამ არის ესეთი მომენტი, რომ ამ დროს შენში ხდება ტრანსფორმაცია, რაღაცა ტრანსფორმაცია ხდება. ისეთი ტრანსფორმაცია ხდება, რომ ეგ, ანუ არ ეგუები, მაგრამ აი ზუსტად მაგ სიტყვებს იაზრებ, რომ არიციან რასა იქმან. გესმით? რომ ამხელა სკოლის ჯორები რომ დაესევიან ერთ ადამიანს და ურტყავენ და ურტყავენ, დაუნდობლად ურტყავენ თან რა და ეს იყო რაღაც წარმოუდგენელი. მე ეს უნდა მომხდარიყო რა, ბავში უფრო ამტანია. შენ შეიძლება დიდ ასაკში რაღაცები გადახარშო, მაგრამ ბავშვობაში რო გადახარშავ რაღაცებს, ეგეთი გადახარშვა, ანუ ეგეთი ძნე, რთული მომენტების გადახარშვა ძალიან რთულია რა.
მერე ასაკში. ამიტომ ბავშვობაში თუ არ შეგაცვლია ცხოვრებამ ამა სოფლისა სატანამ ხო? ესეთ რაღაცეებს და ამაში ხცი სატანა რა, აბა რამდენს აიტან გიყურებს იგველივით თან. ესე გაკვირდება თან რა, რამხელად ანტანი ხარ. როგორც ქრისტეს აკვირდება, რამხელად ამტანია ეს ადამიანი, რომ აი ამ ბნელი ხალხისთვისაც ამბობს რომ არიციან რასა იქმა რა და მოკლედ ერთი სიტყვით აი ეს გასკოდომა რო არ მოხდეს იუდასავით და რო ამტანი იყო, ამაში გავარჯიშებს ცხოვრება ბავშვობიდან რა. და შენში წდება მერე, გინდა ეს მდგომარეობაში დარჩე, თუ გინდა აი ამ მდგომარეობას დაადგე ზემოდან რა. გაიმარჯვო. შენ ხარ გამარჯვებული, თუ შენ ამბობ ესეთ რამეს რა, რომ არიციან რასა იქმა. შო, გაიმარჯვე, მორჩე. თამაში დატოვე და ბოროტი დატოვე ხახა მშრალი. აკეთე ის რაც გინდა. აკეთე ის რაც გინდა. მირტყი, ჯვარს მაცვი, არ მაინტერესებს. არ მოვდივარ შენთან, არ შემოვდივარ რეზონანსში შენთან, გესმის? ესე არის მეგობრებო, როდესაც შენ აიაზრებ რატო ხდება ესა თუ ის საკითხი შენს ცხოვრებაში. ის კი არა რომ აიმე საწყალი რა, როგორ დღეში გავიზარდე, ეს რა მოხდა. იმ დღეს გამახსენდა რომ 7 წლის ვიყავი და 7 წლის როცა ვიყავი, წარმოიდგინე ხა 7 წლის ბავში ჩემ გოგოს რო უყურებ, ჩემ ბის რო უყურებ, ხო? ეხლა მე რო გავუშვა, ჩემ ბავშვს აქვს ეხლა გამოცდა, გასაკეთებელი, ხო? გამოცდა აქვს ჩასაბარებელი, მაშინ რაღაც პიანინოზე დავდიოდი და გამოცდაზე რომ გავუშვებ 7 წლის ბავშვს მარტო და შენ მარტო რო წახვიდე, ეკი არ არის რთული, ხო? რთული არის ის რომ იქ რო მიხვალ, იქ რო დაგხვდება მასწავლებელი და გამომცდელი ადამიანი და რო ხედავს 7 წლის ბავშვი მარტო ხარ და არც დედა არის შენთან, არც მამა, არც ბებო და არც ბებია და არც დეიდა და არავინ, ხო? ამას ხო გრძნობ შენ როგორც ბავში რომ სიბრალული უჩდება შენს მიმართ. ხო და აი ეს მომენტები ხო ადამიანი ბავში როდესაც აი ამ ვითარებაში იზრდება ხო თავიდანვე სწავლობს ცხოვრებას. და როგორც ცხოვრება მას აყალიბებს ხო ისეთი მოდის თუ არ მოდის? არ მოდის დღეს დედიკო. რატო? როდის? არ ვიცი როდის მოვა, დავურეკოთ მერე. ისე აყალიბებს ცხოვრება, როგორც საჭიროა, ანუ ნახე ფაზლი, ხო იცით, ფაზლის თამაში. რაღაცა მომენტში შენ იმ ფაზლად გაყალიბებს, რომელიც ერთი დიდი სურათისთვის არის საჭირო, რა. შენ ხარ ერთი პატარა ფორმირებული ფაზლი, რომელიც ეტევა და ზუსტად იმ ადგილში ჯდება, სადაც უნდა იჯდეს. და თუ შენ გინდა რომ განიღმრთო, ხო? აუცილებლად უნდა დატოვო თამაში. აუცილებლად შენ უნდა დატოვო თამაში, რომ შენ არ გამოგიყენოს ამასოფლის სატანამ როგორც თავის მარიონეტად, რა. გესმით? ხო და მერე ვიღაცა დადგება და იტყვი შენ რა გაგიკეთებიაო, ხო? მერე რა გაგიკეთებია, მაგა რა იცის მე რა გამიკეთებია? ვერც გაიგებს რომ მოუყვე. მაგის გონებაში ეს ვერ ჩან რომც მოუყვე ვერ გაიგებს, იმიტომ რომ აზრზე არ არის ეს რა გამოცდილება. აზრზე არ არის ქრისტემ რა გაიარა და გონია თავი ქრისტიანი, გესმის? ამიტომ თუ ქრისტესი არ ესმის ვერ ჩანსას ვერ გაიგებს. იმიტომ რომ მას გონია რომ ის ქრისტიანია, მას გონია რომ ყველაზე კარგი მემამულეა, მაგრამ სინამდვილეში არის ქრისტეს ჯვარმცმელი და შენი ჯვარცმელი ასე ამასობაში რა. და გონია რომ უი იაღოველი და ქრისტეს იცავს ამით, გესმით? იცით რა არის? ამიტომ ვამბობ. ნებისმიერი ადამიანი, აი თუნდაც ილია მეორე, რომელიც ადგნენ და გამოიყენეს შიგნიდან, უკნიდან, წინიდან და როგორც უნდათ ისე რა, ათამაშეს როგორც უნდათ ისე, სატანამ ფეხბურთი გაიდო მისი სხეულით რა და აი ამანეც უხაროდა რომ ბურთი იყო და უხაროდა რომ აი შიგნიდან და გარედან ხმარობდნენ ამ კაცს რა, უხაროდა, გესმით? მაგრამ ეგ ხო ცუდი არ არის, ეგ მისი ცხოვრების ის იყო, არჩევანი იყო. მერე რა, მისი ცხოვრების არჩევანი იყო და მან ესე გადაწყვიტა და რა, საპატივისცემცე, ანუ პატივსაცემია ისიც რაც აირჩია მან, გესმის? ის რომ მან აირჩია სატანას
მონა და შნირი გამხდარ იყო, ამასაც პატივი უნდა ვცეთ ჩვენ როგორც განმხრთობილმა ადამიანებმა. და თუ შენ არ შეგიძლია ამის პატივის ცემა, ხო? შენ მაშინ განმხრთობაში გიჭირს. ერთადერთი რაც უნდა გაიაზრო არის ის, რომ მაგრად გამოიყენეს ეს სატანა. და ამტანი ხარ, შეგიძლია აიტანო აი ამას სოფლისა სიბნელე და ამას სოფლისა უსამართლობა, ჯიგარი ხარ, ქრისტიანი ხარ. მაშინ ქვია შენ ქრისტიანი. როგორც კი დავდუმდები და როგორც კი აღარაფერს ვიტყვი და როგორც კი საერთოდ ლაიფებს აღარ ჩავწერ, მაშინ ჩათვალეთ, რომ უკვე ქრისტიანი გავხდი. ეხლა ჯერ მე ჯერ არ ვარ ქრისტეში მთლიანად ჰიპოსტასურად გაერთიანებული. როგორც ჯვარზე აცვა ჯვრიდან ამბობს ქრისტე, არიციანა საიქმნა დუმდება, აი მაშინ უკვე ხდება შენი ქრისტეში, ანუ იესო როგორც ქრისტეში გადავიდა ჰიპოსტაზურად, შენ გადაინაცვლებ ქრისტეში. გესმის? როგორც კი ჯვარცმიდან ბოლო სიტყვას იტყვი და დადუმდები. ამ შემთხვევაში ჯერ კიდევ ვთამაშობს სატანის აი ამ რაღაცა, როგორც ილიამ ითამაშა და აგერდეებს ახლა იქ და კიდევაც იცით რა სჭირს, რომ ვერც სიტყვას ამბობს და ვერც ხელს ანძრევს, ვერც ფეხს ანძრევს და არის ესე დევს სასყიდელი სარეცელზე. როგორც კი მე მაგას გავიაზრებ, რომ მე ჩემი საუბარი აქ უკვე არავის არ აინტერესებს, არც არაფერს შეცვლის, არც არაფერს მოიტანს და ქრისტეს ცნობიერებას ჯერ კიდევ ჩემს იმას შვები, აი ჩემს ჭიას ვახარებ. აი მე რასაც აქედან რასაც თქვენ გესაუბრებით, არ გეგონოთ რომ თქვენთვის გესაუბრებით, მეგობრებო. მე ვახარებ ჩემს ჭიას რა. აი ესე გამოდის ყველა ადამიანში. ვინც კი რამეს ყვირის, ვინც კი რამეს აკეთებს, ვინც კი რამეს ყველა თავის ჭიას ახარებს, იცოდეთ რა. როგორც კი ადამიანი დუმდება, მაშინ უკვე არის სრულიად ღმერთში გაერთიანებული და всё. აქედან გამომდინარე, მე გეტყვით თქვენ, რომ მარტო მე კი არა, ნებისმიერ ადამიანს, ვისაც უსმენთ, ბრმად არ უნდა მიენდოთ. გესმით? მე არც მე, არც სხვას და არც ვინმეს თქვენი უნდა გქონდეთ, თქვენი უნდა გქონდეთ. და თქვენი სიტყვის თქვა, ანუ ნახე, ეს არ არის მდუმარება, როდესაც შინაგანად ამბუხი გაქვს, რომ ეს გინდა თქვა, ეს გინდა თქვა, ეს გინდა თქვა და საჯაროდ კი არ გამოგაქვს ზურგს უკან ლაპარაკო. ეგ არ არის მდუმარება, მეგობრებო. ეგ არის, ეგ ორმაგიდას უარესი თამაშია, როდესაც შენ შინაგანად ჭია გრნის და არც გარეთ გამოგაქვს და ჩუმად ვიღაცებს უყვები. გესმის? და ჯობია გარეთ გამოიტანო, ჯობია ზუსტად ის თქვა და არც შეგწყვეს რომ ვინმე იტყვის უი ილიას კანტორას თქვა ქალის პირი და როგორ უნდა გამოვიდეს, შენი დედაც მოვტყან მართლა, რატო არ უნდა გამოვიდეს, თვითონ ვინ დააწესა რომ არ უნდა გამოვიდეს, ვინ დაგიწესა, შენ თუ ესეთი რაღაცები არ მოგწონს საქართველოს შეხედი, აბა რა ხდება, იმას მოუარე ვიდრე აქ ჩემი განკითხვას დაიწყებდე, ხო? თქვათ, აი საერთოდ ამიტომ მეგობრებო გეუბნებით რა, ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც სიტყვის თქმა უნდა და არ ამბობს ხმამაღლა, არის ორმაგი სატანის მსახური. და თუ კი ადამიანი იტყვის, აი როგორც იობი დაჯდა და ღმერთის ხანწყევლა და ხანეჩხუბა, ღმერთმა ის გაამართლა. რატო? იმიტომ რომ ის გულწრფელი იყო და ვсё რა. იმიტომ გისმენ რომ შენ თავს არასოდეს არ ამაზებ. მაგარი სიტყვები თქვი ახლა ქეთი. კი. ხო და აი ამიტომ არის ესე, მეგობრებო, რომ ჩვენ ვართ პროცესში, ჩვენ ვართ დედა ის ჩამოყალიბების პროცესში. დედა ის ფული გეგონა რომ ჩემი იყო. ხო, მეგონა დიდიკო. ხო და ჩამოყალიბების პროცესში როცა ვართ, ვართ ჩამოყალიბების პროცესში. შეიძლება ვიგინოთ, შეიძლება ვიმრუშოთ, შეიძლება ვიპაროთ, შეიძლება კლათ, შეიძლება ვიცეკოთ და ყველაფერი შეიძლება. მაგრამ როდესაც მოვალ ახლავე. და როდესაც უკვე მდუმდებით, მაშინ უკვე აღარაფერი არ შეიძლება. წავედი ახლა მეგობრებო, ფული უნდა მივცე ჩემ პატარა ბავშვს. რატო უნდა მივცე, არ ვიცი. რატო უნდა მოგცე ფული? რითი დაიმსახურე? რითი დაიმსახურე? დაალაგე სახლი? ა? არა.
არა თქვენ შეგეგობრებო წავედი მე მგონი რობოტსაც აღარ შევუკვეთა რა ვნახო როგორ დავალა ხო რობოტსაც აღარ შევუკვეთა უკვე ჩემო ბავშვობა დაიწყეს დაალაგება ჩიუ მაგრამ არ